მოქმედებს თუ არა ხელისუფლება ორმაგი სტანდარტით. Სხვადასხვა რელიგიური კონფესიების წარმომადგენლები პრემიერს პასუხობენ. მთავრობას ბიზნესი აკრიტიკებს, რას ითხოვენ მსხვილი კომპანიების ხელმძღვანელები. საღამოშიდობის ეთერშია მთავარი 6-ზე მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. თითქმის ერთთვიანი საგანგებო მდგომარეობის შემდეგ ქვეყანაში ახალი კიდევ უფრო გამკაცრებული წესები ამოქმედება. 3 საათში საქართველოს 4 დიდი ქალაქი 10 დღით ჩაიკეტება. ხელისუფლების გადაწყვეტილებით საგანგებო მდგომარეობა და კომენდანტის საათი მთელი ქვეყნის მასშტაბით გახანგრძლივდება. და ეს იმიტომ, რომ ქვეყანა ეპიდემიის პიკის ფაზაში შედის. ამის მიუხედავად თბილისში ისევ ხალხმრავლობაა. მაშინ როცა ყოველდღე ვისმენთ რეკომენდაციებს და რჩევებს, ქართული და უცხოელი ექიმებისაგან, რომ დავრჩეთ სახლში იმისთვის, რომ დავიცვათ საკუთარი თავით და ახლობლებიც. დავიცვათ ქვეყანა მასშტაბური ეპიდემიისაგან, დედაქალაქის ქუჩებში ისევ საცობებია. აგრძელვების მიუხედავად ხალხი დასასვენებელ პარკებშიც იკრიბება. ქუჩაში გამოსულები ამბობენ, რომ დაიღალდნენ. თათია წოწონავა ესაუბრა მათ და ის გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. თათია, რა ვითარებაა თბილისში საგანგებო მდგომარეობიდან 1 თვის შემდეგ? დიახ, როგორც ჩანს, დედაქალაქის მოსახლეობის ნაწილისთვის რეკომენდაცია დარჩი სახლში. სწორედ ამ რეკომენდაციის შესრულების მთავარი მიზეზი იყო ცუდი ამინდები და სიცივე, ვინაიდან დღეს თბილისში შედარებით მზედა სითბო არის და განსაკუთრებით მოიმატა თბილისის ქუჩებში მოქალაქეების, როგორც ქვეითად მოსიარულეების, ასევე მსუბუქი ავტომობილების გადაადგილებამ. ჩვენ დილიდან მუშაობთ სხვადასხვა ლოკაციაზე და შეიძლება თამამად ითქვას, რომ ყველგან ასეთი მდგომარეობაა, მათ შორის ჩვენ ახლა ვიმყოფებით ვაკის პარკში, სადაც ადამიანები ჩვეულებისამებრ დადიან, სეირნობენ, ასევე მაღაზიებთან არის განსაკუთრებით მომატებული რიგები. ხშირ შემთხვევაში ადამიანებს შორის დისტანცია ასე თუ ისე არის დაცული, ვინაიდან ამას აკონტროლებენ შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური წარმომადგენლები. ჩვენ თავად დღეს მოქალაქეებს ვკითხეთ, რა იყო ამის მიზეზი, რომ დღეს განსაკუთრებით შეინიშნება ხალხმრავლობა ქუჩებში და თავად მოქალაქეებმა დღეს ჩვენ გვითხრეს, რომ დღეს თბილისში განსაკუთრებით სითბო და კარგი ამინდია. რეკომენდაცია არის მთლიანად, რომ სახლში უნდა დარჩნენ მოქალაქეები, თუმცა ჩვენ აქაც და მათ შორის ქუჩებშიც ვხედავთ საკმაოდ ბევრ მოქალაქეს გარეთ. ეს ღია სფეროა და აქ პრინციპში 2 მეტროზე მეტი გვაქვს დისტანცია, ანუ ოჯახის წევრთან, თუნდაც მთელი დღე სახლში ვარ და ცოტა მზედ საჭიროა ბავშვებისთვის და ამიტომაც ამინდი და სუფთა ჰაერზე D ვიტამინი გვჭირდება და ახლა სახლში ძალიან მავნებელია ჯანმრთელობისთვის. დაიღალა ხალხი გამოკეტილი 4 კედელს შოა და მეორე კიდე ცით რა არის ზისხივი ბავშვი ჭირდება. ჩემი შვილი არ გამოვიყვანე ცოდო, ამიტომ ექიმი გახავარ და პირველ რიგში თან ეს გაშლილი სივრცეა. და მე ვფიქრობ, რომ ნაკლებია მის საშროება, რომ დავინფიცირდეთ. ბავშვი ყავს 5 წლის ბავშვი და ვერ გამოკეტავ და ამიტომ ცით ალბათ გარკვეულწილად ალბათ რისკზეც მივდივარ. ერთი თვე არ გამოსულვართ და ბავშვები ოღონდ არავისთან არ ვართ, ცალკე ვართ. დღეს გადაწყვეტეთ გამოსვლა? ხო, რაღაცა ძალიან ცოტა რაღაც მზეა და კაი ამინდია. საგანგებოს მიუხედავად მე ხო ვხედავთ არავისთან არ ვდგევარ, მარტო დავდივარ. ხშირად დიხართ ხოლმე? ყოველ დღე. და რა სიტუაცია არის? არაფერი სიტუაცია, მე ჩემთვის დავდივარ ჩემ ძაღლთან ერთად. სხვა გზა არ ამაქვს, სახში ვერ ვიქნებ. რატომ ვერ იქნებ? იმიტომ ვერ ვიქნები, რომ ხო უნდა ჩავიყვანო, ხო, ელემენტალურად ეზოში. მოქალაქეების გარეთ გამოსვლასთან ერთად იმატა ჯარიმების რიცხვმაც. ბოლო 24 საათში საგანგებო მდგომარეობის შეზღუდვების და ასევე კომენდანტის საათის დარღვევის გამო 198 ჯარიმა არის დაწერილი შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. სულ ცოტა ხნის წინ მქონდა ასეთი შემთხვევა, მათ შორის დიდ ბრიტანეთში, როდესაც დათბა ლონდონში და ადამიანები გამოვიდნენ პარკებში, ისინი იხდიდნენ დაბადების დღეებს და ამის შემდეგ უკვე მთავრობა მიიღო ასეთი გადაწყვეტილება, რომ ჩაეკეტათ პარკები და არც ისე სახარბიელო შედეგი დადგა ამის შემდეგ დიდ ბრიტანეთში. შესაბამისად, კეთი კიდევ ერთხელ მოუწოდოთ მოქალაქეებს, რომ დარჩნენ სახლში, ვინაიდან ეს მათთვის და ყველასთვის და ყველას ჯანმრთელობისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. მადლობა, თათია წოწონავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში, დარჩით სახლში და უყურეთ მთავარს. შეცვლის თუ არა პოზიციას ეკლესია, როგორ ჩატარდება მართლმადიდებულ სამყაროს მთავარი დღესასწაული ქვეყანაში, დაწესდება თუ არა შეზღუდვები აღდგომის ღამეს, რამდენიმე წუთში საპატრიარქოს ოფიციალური პოზიცია გახდება ცნობილი. გიგლა თუმანიშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. გიგლა, თუ არის ცნობილი კონკრეტული დრო, როდის გაახმოვანებს თავის პოზიციას საპატრიარქო?
კეთი ჯერჯერობით საბოლოოდ არ არის დაზუსტებული თუ როდის გააკეთებს განცხადებას ოფიციალურ განცხადებას სპეციალურ ბრიფინგზე საქართველოს საპატრიარქოს წარმომადგენლები, თუმცა ჩვენ ვიცით რომ დაახლოებით 3 საათია საპატრიარქოს შიგნით დახურული საგანგებო შეხვედრა მიმდინარეობს იმასთან დაკავშირებით რომ მიიღონ კონკრეტული გადაწყვეტილება თუ როგორი იქნება აღდგომის ღამის მსახურების წესი, იქიდან გამომდინარე რომ ქვეყანაში მოქმედებს კომენდანტის საათი და შესაბამისად მრევლს შეზღუდული აქვს 9 საათის მერე გადაადგილება. სწორედ ამ წუთებში უნდა დაიწყოს ნებისმიერ წუთს ჩვენ ველოდებით ყოველ შემთხვევაში საგანგებო ბრიფინგს, რომელსაც საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი საპატრიარქოდან დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძემ ჩაატარებს, თუმცა საბოლოოდ როგორ იქნება გადაწყვეტილება ჯერჯერობით არის უცნობი, თუმცა ვრცელდებოდა გარკვეული საკითხები შიდა დახურული შეხვედრიდან და იყო საუბარი იმასთან დაკავშირებითაც რომ თქვათ მრევლს მიიყვანენ კომენდანტის საათის დაწყებამდე და თქვათ დილის 6 საათამდე არ გამოუშვებდნენ ტაძრებიდან, თუმცა ესეც გარკვეულწილად არის კანონდარღვევა, იქიდან გამომდინარე რომ საგანგებო მდგომარეობის კანონის შესაბამისად აკრძალულია 3 ადამიანზე მეტი შეკრება ერთ სივრცეში. როგორი იქნება საბოლოოდ საპატრიარქოს პოზიცია და რას ეტყვის მრევლს უпроსწორედ მდელმთავრები, რას ეტყვიან ჯერჯერობით უცნობია, თუ კი თქვათ ნებისმიერ წუთს დაიწყება და გამოვლენ გარეთ მედიასთან წარმომადგენლები საპატრიარქოსის ცხადია ჩვენ შემოგთავაზებთ პირდაპირ ეთერში. ბელი ჩვენგან ინფორმაციას გიგლა თუმანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ელოდება საპატრიარქოში გაკეთებულ განცხადებას. მრევლმა საკუთარი არჩევანი თავად უნდა გააკეთოს და თავად შეაფასოს ეპიდემიის საფრთხეები. მეუფე იაკობი ამბობს, რომ მოწოდებას სამღვდელოებისაგან ეკლესიაში არ მივიდნენ მორწმუნეები არ გაკეთდება და შესაბამისად გადაწყვეტილებაც ყველამ თავად უნდა მიიღოს. სასულიერო პირების ნაწილი ეკლესიისა და სახელმწიფოს ურთიერთობაზე საუბრობს და ამბობს, რომ ერთიან პოზიციაზე შეთანხმება მნიშვნელოვანია. ერთ რამეს გეტყვით რა, როდით რომ არ ვიკითხავთ, დავემოთ აღდგომის ღამეს და ვნახავთ თითო რა როგორ იქნება, კარგი? თქვენი პოზიცია როგორია? მრევლი მოვა ტაძარში აღდგომის ღამეს? ეგ მრევლს უნდა გითხოთ რა. ეგ უშუალოდ მრევლს უნდა დაუშვათ შეკითხვა. რომას დაველოდოთ? ვნებათა ველვებით ჩათხრება. საფრთხე არსებობს მაინც მედიკოსებიც ამბობენ რომ გარკვეული საფრთხეებია. საფრთხე ყველგან არსებობს, ეს ქუჩაში რომ დავდივართ, იქაც არსებობს. რომ მკითხაობებს ვერ დავიწყებ. და ადამიანი როცა ვირუსი არაფერია. უარესები ყოფილა და გადაგვივლია კაცობრიობას და გადავიდეთ ამასაც რა. ხშირად ვახსენებთ იმას, რომ ხელისუფლებას უნდა დავემორჩილოთ და თითქოს ეს რაღაც არაქრისტიანულია პირიქით. ხელისუფლებისადმი მორჩილება, ზოგადად მორჩილება, როგორც ასეთი, არის ქრისტიანული სულისკვეთება, ეს სახარებაშიც ძალიან კარგად ჩანს. რა თქმა უნდა, ეს იმ შემთხვევების გარდა, როდესაც ხელისუფლება ითხოვს ჩვენგან ქრისტეს უარყოფას. მაგრამ ამ შემთხვევაში, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ, არა მარტო ჩვენთან, არამედ თქვა სხვა მართლმადიდებელ ქვეყნებში, ხელისუფლება არ ითხოვს ჩვენგან ქრისტეს უარყოფას, არამედ იგი უფრთხილდება მოსახლეობას. რა თქმა უნდა, ჩვენ ვითვალისწინებთ საპატრიარქო რეგულაციებსაც, იმიტომ რომ ჩვენ ეკლესიის წიაღში მოქმედებ და ეკლესიის გარეთ მღვდელი აღარ არის მღვდელი, ერის ადამიანი აღარ არის მრევლის წევრი. მთავრობის მეთაურს სხვადასხვა რელიგიური კონფესიების წარმომადგენლები აკრიტიკებენ. ისინი გახარიას განცხადებას დისკრიმინაციულს უწოდებენ და ამბობენ, რომ კანონის წინაშე ყველა თანასწორია, ხელისუფლება კი ორმაგი სტანდარტებით მოქმედებს. რელიგიური კონფესიების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ კიდევ ერთხელ გამოჩნდა გუშინ, რომ ხელისუფლებას უსუსური მეთაური ყავს, რომელსაც ეკლესიის ეშინია. ნინო სამყურაშვილი შემოგვიერთდება ამ თემით პირდაპირ ეთერში გისმენთ ნინო. ამ ყველაფრით კიდევ ერთხელ გამოჩნდა ის, რომ ქვეყანაში ხელისუფლება არ ხელისუფლებს. ასეთი იყო განცხადებები, რომელსაც დღეს სხვადასხვა რელიგიური კონფესიების წარმომადგენლები აკეთებდნენ. ისინი ამბობდნენ, რომ მას შემდეგ, რაც ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა, აქტიურად დაემორჩილნენ მათი თქმით, ასე ვთქვათ, ყველა იმ მოთხოვნას, რაც საგანგებო მდგომარეობა ითვალისწინებს და მეტიც მათ საერთოდ თავიანთი ეკლესიები, თავიანთი სამლოცველოები, მეჩეთები დაკეტეს ერთგვარად და იქ მხოლოდ მომლოცველები მიდიან და თვითონ მარტოლოცულობენ და მაგალითად მეჩეთებში პარასკევის ლოცვაც კი არ აღევლინებაო, ასე თქვეს თავად და ეს არის მათი თქმით პრობლემა, რადგანაც არათანასწორ და არათანაბარ პირობებში არიან ჩაყენებულები რელიგიური კონფესიების წარმომადგენლები და ყველა უნდა იყოს თანაბარ პირობებში ჩაყენებული და საქართველოს პრემიერ-მინისტრმა დისკრიმინაციული განცხადება გააკეთა. ასეთი იყო დღეს მათი განცხადებები. თავზე დაგვექცა ჩვენ სახელმწიფო, გუშინ ვუყურეთ ჩვენი ქვეყნის პრემიერი ამ ძალიან მნიშვნელოვან მდგომარეობაში, როდესაც მოქალაქეების სიცოცხლე დგას სასტორზე
ფაქტობრივად უსუსური გველაპარაკებოდა და ჩვენ კისერზე ტოვებდა ყველა პასუხისმგებლობას. მე ერთი კითხვა მაქვს პრემიერთან. თუ კი მოქალაქეების იმედი აქვს, მართლმადიდებელი ეკლესიის სასულიერო პირები არ არიან ამ ქვეყნის მოქალაქეები? ისინი არ არიან ვალდებულები დაიცვან ის, რის გამოც აჯარიმებს სხვა ანაფორაში გამოუწყობელ მოქალაქეს. არ ვიცი, რათ უღირს პრემიერს, რომ უსუსური პოლიტიკური ფიგურა წარსდგეს ხალხის წინაშე, ზუსტად წინასაარჩევნოდ. არ უნდა გადავაყოლოთ რაღაც შიშს თუნდაც და შემდგომ პოლიტიკურ გათვლებს ჩვენი სახელმწიფოებრიობა და ლოლიავი იმისა, რომ ხვალე და ზეგ ხმების არ მიღების თვალსაზრისით რაღაც სახელმწიფოებრიობა ჩამოგიშალოს ჩვენ. არღის არანაირი ხმა, არანაირი დამოკიდებულება, არანაირი შიში არღის ქვეყნის დაკარგვას, ამ სახელმწიფოებრის დაკარგვას. უშინდელმა განცხადებამ, ბატონი პრემიერის განცხადებამ პრაქტიკულად უგულებელყო ხელისუფლების ის ნამდვილი სახე, რომელიც უნდა იყოს. პრემიერ-მინისტრის გუშინდელი განცხადება იყო დისკრიმინაციული. ამით ჩვენ პრემიერ-მინისტრმა მიგვანიშნა, რომ ვართ მეორეხარისხოვანი და უცხოები. ორივე რელიგიის ღმერთი ერთია, ეკლესიაც და მეჩეთის ღმერთი სახლებია. ერთი ჩაიკეტოს და მეორე ღიად დარჩეს, ეს უკვე უსამართლობაა. ჩვენ მეჩეთების კარი საზოგადოებრივი პასუხისმგებლობის გამო დავკეტეთ. მაგრამ 25-ში რამადანი იწყება, მარხვის თვე და ჩვენც ამ დაკეტილ მეჩეთს ბოქლობს მოხსნით და ჩვენც მეჩეთებში ვილოცებთ. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი თვეა და ნელ-ნელა ხალხი შევიკრიბებით. ნახოთ, ეკლესიას როგორც ექცევიან, ისე მოიქცევიან თუ დაგვჭიან. შეეხება ოპოზიციას აკრიტიკებს დღეს ხელისუფლებას და განსაკუთრებით პრემიერ გიორგი გახარიას. დღეს ოპოზიცია პირდაპირ ლაპარაკობს იმაზე, რომ გარდა იმისა, რომ არათანაბარ პირობებში აყენებს საქართველოს მთავრობა რელიგიური კონფესიების წარმომადგენლებს, ამასთან ერთად ამით ქვეყანასაც აზიანებს და ამიტომაც დღეს ოპოზიციის წარმომადგენლება პირდაპირ მიმართეს საპატრიარქოს და პატრიარქს, რომ მან მიიღოს თავად გადაწყვეტილება და მოუწოდეს მრევლს, რომ ისინი სახლში დარჩნენ ამ ეპიდემიის პირობებში და არ მივიდნენ ეკლესიებში. პრემიერ-მინისტრის ამ განცხადების შემდეგ, სადაც ის ცდილობს, რომ ხალხზე გადაიტანოს პასუხისმგებლობა, პრაქტიკულად ამ საკითხის მოგვარების იმედი მთავრობის და პრემიერ-მინისტრის მხრიდან არ უნდა ქონდეს და ამიტომ მე თხოვნით მივმართავ პატრიარქს, რომ მან დართოს ნება მრევლს, რომ დარჩეს სახლში და იქიდან ილოცოს, ხოლო მღვდელმსახურებმა მოსახლეობისათვის ილოცონ ეკლესიებიდან და აღასრულონ ის წესი, რაც არის ჩვენი მართლმადიდებელი წესი ეკლესიებში. ჩვეულებრივი პოლიტიკური ბინძური თამაში ქართული ოცნების მხრიდან. ისინი რელიგიურ გზნობებზე თამაშობენ, რამაც შეიძლება მართლაც ენით აღუწერელი ეპიდაფეთქება გამოიწვიოს და რაც ყველაზე ცუდია, ბოლოს ნახავთ, რომ ისინი გაერიდებიან პროცესს, ხალხი გაიშვერს ხელს ეკლესიისკენ და ისინი ბედნიერები იქნებიან, რომ ეკლესიას კიდევ მეტი შეტევა ექნება საზოგადოების მხრიდან. ამიტომ დაუშვებელია ის ქმედებები, რაც არის, ეს არის უპასუხისმგებლო ქმედება გახარიას მხრიდან. ჩვენ დღეს რა თქმა უნდა ვცდილობდით, რომ მოგვეპოვებინა ქართული ოცნების ლიდერების კომენტარები იმ განცხადებებზე, რაც ისმის როგორც რელიგიური კონფესიებიდან, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებიდან დღეს მთელი დღის განმავლობაში პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიას განცხადებაზე, თუმცა მათი მხრიდან განცხადება ამ დრომდე არ გაკეთებულა საპასუხოდ. რაც შეეხება გიორგი გახარიას, მან გუშინ გააკეთა საგანგებო ბრიფინგზე განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მართლმადიდებლური სახელმწიფო არის საქართველო და რომ ქვეყანაში ეკლესიებს ვერ დახურავენ. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პრემიერი ღიად ამბობს, რომ ეკლესიას არ შეუძლია მრევლს ტაძარში მისვლაზე უარი უთხრას, თუმცა აქვე განმარტავს, რომ კანონი არ დაირღვევა და კომენდანტის საათი და კარანტინი ძალაშია. ამის გამო ოპოზიცია ხელისუფლებას ორმაგ სტანდარტებში ადანაშაულებს. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ გახარიას განცხადება, რომ საქართველო მართლმადიდებლური ქვეყანა კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ქვეყანაში სახელმწიფო ინსტიტუტები მოშლილია. მთავრობას პასუხისმგებლობისკენ მოუწოდებს სამოქალაქო სექტორიც.
გუშინდელი პრემიერ-მინისტრი გახარიას განცხადება ეს იყო დასტური იმის, რომ ქვეყანაში როგორც ასეთი ხელისუფლება, სახელმწიფო ინსტიტუტები პრაქტიკულად მოშლილია და განსაკუთრებით ამ მძიმე მდგომარეობაში, პანდემიის მდგომარეობაში, ხელისუფლება საერთოდ ირიდებს ყველანაირ პასუხისგებლობას. პირველი, არ უნდა იყოს არანაირი შერჩევითი მიდგომა, იმიტომ რომ საქმე ეხება ადამიანების ჯანმრთელობას და ადამიანების სიცოცხლეს. ეს ერთი. მეორე, არ შეიძლება საქართველოს უმაღლესმა თანამდებობის პირმა პრემიერ-მინისტრმა და საქართველოს ხელისუფლებამ პასუხისგებლობა დააკისროს საქართველოს მოქალაქეს და არ აიღოს თავის თავზე პასუხისგებლობა. საქართველოს არ არის ირანი, სადაც ერთი რელიგიური ჯგუფის ხელმძღვანელი ადგენს კანონებს სხვისთვის და საკუთარი თავისთვისაც. საქართველოს სამოქალაქო სახელმწიფო, რომელიც იმართება კონსტიტუციით, სამოქალაქო სეკულარული კონსტიტუციით და არის მრავალეთნიკური და მრავალკონფესიური ქვეყანა. დიახ, ქრისტიანული მართლმადიდებლური ეკლესია არის ყველაზე მსხვილი, ყველაზე დიდი ტრადიციის და დიდი ისტორიული როლის მქონე, მაგრამ ამ ფაქტორის გამოყენება იმისთვის, რომ უთანასწორობა დანერგო და რაც თავარია, საფრთხე გაუზარდო ყველა მოქალაქეს ჯანმრთელობის და სიცოცხლის, არის პოლიტიკური უზნეობა და უპასუხისგებლობა. ამით მან უთხრა საქართველოს იმ მოქალაქეებს, ვინც თავს არ მიაკუთვნებს მართლმადიდებულ კონფესიას, რომ იქნება სხვა აბსალებლობის ხალხი თუ იქნება ათეისტები, რომ თქვენ არ ახართ პირველი რიგის მოქალაქეები ამ ქვეყანაში. ხელისუფლება, რომელიც არის ორი ბატონის მსახური და გახარია პერსონალურადაც არის ივანიშვილის და ილია მეორის მსახური, ეს არის პრაქტიკულად ლეგალიზაცია იმ ვითარების, რაც არის საქართველოში მთელი პოსტსაბჭოთა პერიოდია და რაც რო გადის უფრო და უფრო. პრემიერ-მინისტრს პასუხობენ მსხვილი ბიზნეს კომპანიების წარმომადგენლები. საუბარია გახარიას იმ განცხადებაზე, სადაც ბიზნეს კომპანიებს მიმართა და პასუხისმგებლობა უხელფასოდ დარჩენილ თანამშრომლებზე სრულად მათ დააკისრა. ბიზნესმა გახარიას განცხადება ყველას მოგაკითხავთ, მუქარად აღიქვა. გაკოტრების ზღვარზე მყოფი ბიზნეს ოპერატორები ხელისუფლების უყურადღებობაზე საუბრობენ. მაკა ანდრონიკაშვილი მუშაობს ამ თემაზე და ის გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. გისმენთ მაკა. იმ პირობებში, როდესაც საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ბიზნესის მისამართით არანაირი ნაბიჯი დასახმარებლად არ გადამდგარა უპასუხისმგებლობასა და თანამშრომლების მუშაობასთან დაკავშირებით პასუხისმგებლობის დაკისრებაზე, სრულად ბიზნესისთვის დაკისრებაზე საუბარი არაადეკვატურია, ამბობენ მსხვილი ბიზნეს ოპერატორები, რომლებმაც დღეს გიორგი გახარიას მიერ გაკეთებულ განცხადებას და ფაქტობრივად თითის დაქნევას უპასუხეს. ბიზნესი ამბობს, რომ გაკოტრების ზღვარზე არიან და მათ ათასობით თანამშრომელი ჰყავს, რომელსაც ხელფას ფიზიკურად ვერ უხდიან, რადგან არ აქვთ არანაირი შემოსავალი, თვეზე მეტია მათ დახურეს მაღაზიები და ხელისუფლება მათთან არანაირ დათმობაზე არ მიდის. მათ შორის არაერთი თხოვნის მიუხედავად ორი მთავარი მოთხოვნა. თხოვნა არ დაუკმაყოფილებია საქართველოს ხელისუფლებას, ეს იქნო დღგ-ს გადასახადის გადავადება და მეორე ინტერნეტით ვაჭრობის შესაძლებლობა. ამ თხოვნაზე და არაერთ მიმართვაზე საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ფაქტობრივად ბიზნესმა უარი მიიღო. ბიზნეს ოპერატორები ამბობენ, რომ უახლოეს პერიოდში ისინი გაკოტრების ზღვარზე დადგებიან და მაშინ, როდესაც კორონა კრიზისი გადაივლის, შესაძლოა მათ უბრალოდ საკუთარი ბიზნესი ვეღარც კი ამოქმედან და მაღაზიები ვეღარც კი გახსნან. როდესაც პრემიერ-მინისტრი გამოდიხარ და ახსნა განმარტების გარეშე, იმიტომ რომ ბიზნესი არ გვიხსნი, როცა მთელ მსოფლიოში დაშვებულია, არ გვიხსნი რატო ხდება ამის აკრძალვა და ერთ-ერთი ახსნა განმარტება არის, თურმე ჩვენ შეგვიძლია ყურსასმენის გარეშე ორი კვირა მოსახლეობამ გავძლოთ ყოველგვარი სხვა დამატებითი ესე ვთქვათ სერვისების გარეშე რა, მე ვფიქრობ, რომ მაგაზე კომენტარს გაკეთება რთულია. ჩვენ გვაქვს პრობლემა არენდატორებთან, პრობლემა გვაქვს ბანკებთან, პრობლემა გვაქვს გადასახადებთან, ამიტომ ეს კომპლექსური თემაა და თუ ამ სიტუაციაში ჩვენ გვერდში ყველა ეს სუბიექტი არ დაგვიდგა, მათ შორის მთავრობა, ალბათ გაგვიჭირდება რეაბილიტაცია და უკან ბაზარის დაბრუნება. ხოვეთ მთავრობას, რომ იმპორტის დღგ გადაგვიტანონ კაი დროისთვის, როცა მაღაზიებში ბრუნვა დაიწყება. ამაზეც არანაირი პასუხი არ არსებობს. როცა იქნება 3 თვის მერე, იქნება თუ 4 თვის თუ 5 თვის შემდეგ გადაივლის ეს ვირუსი და დავიწყებთ ფუნქციონირებას. ამ გაკოტრებულმა კომპანიებმა როგორ უნდა იმუშაონ, ხო ფიზიკურად ვერ იმუშავებენ. შესაბამისად, დღევანდელი ეს იმპორტის დღგ ააშენებს ამ ქვეყანას, როცა ეს ბიზნესი მომავალში საერთოდ ბიუჯეტში ფულს ვერ შეიტანს ამდენი ბიზნესი. რითი უნდა იარსებოს სახელმწიფომ?
გაუგებარია რატომ არ პასუხობს საქართველოს ხელისუფლება ბიზნეს ოპერატორებს მათ თხოვნაზე და რატომ არ თანხმდება იმას რომ მათ რაიმე კუთხით მაინც გააგრძელონ მუშაობა იმისთვის რომ თანამშრომლების შენარჩუნება მოხდეს რაც შეეხება გიორგი გახარიას განცხადებას მან გუშინ გააკეთა განცხადება და ფაქტობრივად ის დაემუქრა ბიზნეს ოპერატორებს და უთხრა რომ იმ შემთხვევაში თუ დასაქმებულებისთვის რომლებიც დღეს სახლში სხედან საგანგებო მდგომარეობის გამო ხელფასის ყოველთვიური ანაზღაურების მიცემა არ მოხდება მათ მიაკითხავენ. ბიზნესი ამბობს რომ ახლა ხელფასის გადახდა შეუძლებელია, რადგან ისინი გაკოტრების ზღვარზე არიან და პასუხისმგებლობას ხელისუფლება საკუთარს სწორედ ბიზნესს აკისრებს. მაკა ანდრონიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში, როგორ უნდა გამოვიდეს ქვეყანა მსოფლიო პანდემიის გამო შექმნილი ეკონომიკური კრიზისიდან. მთავრობამ ანტიკრიზისული ეკონომიკური ჯგუფის შექმნა პროცესში ეკონომიკურ გუნდთან ერთად ჩართული იქნება პარლამენტის შესაბამისი კომიტეტები. ცნობილი გახდა, რომ წლის ბოლომდე საქართველოს საერთაშორისო დონორი ორგანიზაციებისაგან 3 მილიარდი დოლარის დახმარებას მიიღებს. ეხლა ერთ თვეში და ორ თვეში იმ სასტარტო პირობებს, რომელიც ჩვენ 20 წლის დასაწყისში გვქონდა, ვერ აღვიდგენთ, მაგრამ წელიწად ნახევარი 2 წლის განმავლობაში უნდა აღვიდგინოთ. საერთაშორისო სავალუტო ფონდის გაფართოებული პაკეტი თანამშრომლობის, რომელიც 450 მილიონამდე არის უკიდურესად მნიშვნელოვანი და აქედან 200 მილიონი უახლოეს დღეებში, აპრილის ბოლომდე საბიუჯეტო დახმარების სახით გაჩნდება ქვეყნის ბიუჯეტში. ერთ მნიშვნელოვნად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დონორებთან მუშაობის შედეგი დღეს გვაქვს, რომ ქვეყნის ბიუჯეტს და საერთოდ ეკონომიკას სახელმწიფოს ნაწილში ერთ წლის ბოლომდე ექნება დაახლოებით 1,5 მილიარდი დოლარის დახმარება, ისევე როგორც ამ ხალხმა გამოთქვა მზაობა, მზადყოფნა, იგივე ოდენობის კიდე 1,5 მილიარდი დოლარის რესურსი არის ხელმისაწვდომი ჩვენი კომერციული საბანკო სექტორისთვის. ფაქტობრივად ეხლა ეს ყველაფერი რო შევაჯამოთ, ჩვენ წლის ბოლომდე საერთაშორისო დახმარების სახით ჩვენთვის ხელმისაწვდომია 3 მილიარდის დაახლოებით რესურსი. ავიაკომპანია მაივეი ხელისუფლებას შეზღუდვების დაწესებაში ადანაშაულებს. ემიგრანტების ჩამოყვანის მოთხოვნით მთავრობას კომპანიამ უკვე მიმართა, თუმცა ხელისუფლებამ ავიარეისების შესრულების საშუალება არ მისცა. ათასობით ემიგრანტი კი ქვეყანაში დაბრუნებას ამ დრომდე იმის გამო ვერ ახერხებს, რომ სპეცრეისებს მხოლოდ აირზენა ასრულებს. რატომ ზღუდავს მთავრობა მაივეის კომპანია პასუხს ამ დრომდე ელოდება, ბიზნესი კი სერიოზულად ზარალდება. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ადგილი აქვს კორუფციულ გარიგებებს. ანა ბუავა განაგრძობს თემაზე საუბარს გისმენთ ანა. იმ ფონზე, როდესაც ათასობით ემიგრანტი ქვეყანაში დაბრუნებას ვერ ახერხებს, ქვეყანას კი აქვს რესურსი იმისა, რომ დროულად წამოიყვანოს თავისი მოქალაქეები და დააბრუნოს სამშობლოში, ამას მთავრობა მაინც არ აკეთებს. აირზენას გარდა ავიაბაზარზე არსებობს ერთ-ერთი კომპანია მაივეი, რომელმაც მიმართა უკვე მთავრობას იმის თხოვნით, რომ მათ მიეცათ საშუალება ემიგრანტების დროულად გადმოყვანის ქვეყანაში, თუმცა მთავრობამ გაურკვეველი მიზეზებით მაივეის წინადადება შეიძლება ითქვას, რომ დაბლოკა, ვინაიდან ამ შემთხვევაში მხოლოდ აირზენას მისცა საშუალება, რომ სპეცრეისები შეესრულებინა. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ნამდვილად აქ ადგილი აქვს კორუფციულ გარიგებას და კონკრეტული გარიგებები ხდება აირზენასა და მთავრობას შორის. სწორედ ეს არის მიზეზი იმისა, რომ ამ დრომდე ათასობით ემიგრანტი ვერ ბრუნდება ქვეყანაში, აირზენას რეისები კი საკმარისი არ არის. მენეჯმენტმა გამოთქვა მზაობა, რომ ჩართულიყო საქართველოს მოქალაქეების დაბრუნების პროცესში და სპეცრეისები შეესრულებინა ყოველგვარი მოგების გარეშე თვითღირებულებით. და აქ სამწუხაროდ ხედავთ ორმაგ რაღაც განსხვავებულ მიდგომებს. მაშინ, როდესაც ჩვენ ამის შესახებ მზაობა გავაკეთეთ, ერთის მხრივ მთავრობა საერთოდ უგულებელყოფს ჩვენს არსებობას, მეორეს მხრივ კი აწესებს გარკვეულ შეზღუდვებს თუ რეკომენდაციებს, რომლის გათვალისწინებასაც არ სთხოვს სხვა ავიაკომპანიას, ამ შემთხვევაში გულისხმობთ საქართველოს ავიახაზებს. რაღაც კითხვის ნიშნები, რომელიც ჩვენ გაგვიჩნდა და იმედი გვაქვს, რომ მთავრობა ამას უფრო ყურადღებით მოეკიდება და არ მოხდება ის ხრელები, რაც საერთოდ თვისება აქვს ადამიანებს, როცა ხდება საგანგებო სიტუაცია, ისედაც რთულ სიტუაციაში კანონების ახლოვებით ან რაღაც პირადი მოლაპარაკებებით რაღაც გარიგებები არ მოხდეს. ვთქვა 19% სრულდება დღეს ერთი კომპანიის
კომპანიის მიერ და მეორე კომპანია საერთოდ არანაირ გადაზიდვებს ვერ ასრულებს, თუნდაც აიღო მათ აიღეს თავზე ვალდებულება, რომ კადრები შეინარჩუნონ, მათ მე როგორც მაქვს ინფორმაცია განახორციელეს სრულიად უსასყიდოდ თვითონ თავის დაფინანსებით, რომელიც არ განუხორციელებია მეორე ავიაკომპანიას ჩინეთიდან ჩამოიყვანეს მგზავრები თავიანთი დაფინანსებით, რაც ძალიან მისასალმებელია. და რა ვხედავთ შედეგად შემდეგ დაკვეთები და დაფინანსება ან ფულის შესრულება ესე კოორდინაცია ხდება მხოლოდ ერთ კომპანიასა. მეორე კომპანია არის რაღაცნაირად პარალიზებული. როცა საუბარია კერძო სექტორის მხარდაჭერაზე, ყველამ უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ პირველი დარტყმა და ყველაზე ძლიერი დარტყმა მიიღო სწორედ ავიაციის სექტორმა, შემდეგ ტურიზმის სექტორმა და თუ სახელმწიფოს აქვს დღეს შესაძლებლობა, რომ თავისი რესურსი, აქ არ არის საუბარი სუბსიდირებაზე, უბრალოდ შესაძლებლობებზე გადაანაწილოს ისე, რომ ავიაციის სექტორი რეალურად გადარჩეს, აუცილებელია ჩვენ გავითვალისწინოთ, რომ ქვეყანაში ორი სამგზავრო ავიაკომპანია არსებობს, ეს არის Georgian Airways და ეს არის MyWay, სადაც ასევე 150-ზე მეტი ადამიანი არის დასაქმებული და თუ ჩვენ ვსაუბრობთ კერძო სექტორის მხარდაჭერაზე და სახელმწიფო პროგრამებზე, რომელიც მისცემს შესაძლებლობას გადარჩეს ავიაციის სექტორს ქვეყანაში, აუცილებელია პროპორციულად იყოს გათვალისწინებული. MyWay-ს ჰქონდა მცდელობა და სურვილი იმისა, რომ დამატებითი რეისები უკვე სხვადასხვა ქვეყნებში შეესრულებინა, რისთვისაც ავიაკომპანიამ უკვე დამატებითი თვითმფრინავი დაიქირავა, თუმცა მთავრობის მიკერძოებულობა ამ შემთხვევაში მათი თქმით ჩანს იმ გადაწყვეტილებაშიც, როდესაც ხელისუფლება მათ საშუალება არ მისცა უბრალოდ, რომ ეს თვითმფრინავი საქართველოს ტერიტორიაზე შემოსულიყო და სწორედ დაეწყოთ მათ ახალი ფრენები, რატომ აქვს განსხვავებული მიდგომა საქართველოს ხელისუფლებას ავიაკომპანიების მიმართ. ეს კითხვა კვლავ არის პასუხგაუცემელი, თუმცა ფაქტია ის, რომ სპეცრეისებს მხოლოდ ავიაკომპანია აირზენა ასრულებს. ანა ბუავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. წყალტუბო შესაძლოა ეპიდემიის აფეთქების ახალი კერა გახდეს. მამაკაცი, რომელსაც კარანტინში კორონავირუსი დაუდგინდა, დიაგნოზის დადგენამდე სასტუმროს ნომრებში გადაადგილდებოდა და რამდენიმე ადამიანთან კონტაქტიც ჰქონდა. წყალტუბოს დაავადებათა კონტროლის ცენტრი ფაქტს ადასტურებს და აცხადება, რომ მათ შესაბამის ორგანოებს მიმართეს და იმის გამო, რომ სასტუმროში სათვალთვალო კამერები არ იყო დამონტაჟებული, შენობაში საეჭვო სიმპტომებიანი ადამიანების შეყვანა რეკომენდირებული არ იყო. სასტუმრო პრომეთეს ადმინისტრაცია კი სადაც საკარანტინე სივრცეა მოწყობილი, კატეგორიულად უარყოფს, რომ მათთან უსაფრთხოების ნორმები დაცული არ არის. ისინი მოუწოდებენ დაავადებათა კონტროლის ცენტრს დააკონკრეტონ, რომელ საკარანტინე სივრცეზეა საუბარი. საკარანტინე სივრცე დაცული არ არის, ჩემოკარგო. ვინცად გადადის, გადმოდის, თავიდანვე იყო ეს სასტუმრო დასახური და არ იყო საკარანტინე სივრცისთვის აუცილებელი და მოწყობილი, უნდა დახურილიყო თავიდან, მაგრამ საქართველოს ყველაფერი ხდება უკუღმა. ანუ არ იყო მომზადებული და ადამიანების უსაფრთხოდ არ იყვნენ შიგნით. არა. მოგკითხეთ მაგ მფლობელს. გარკვეა ძემდგომში. თქვენ თავიდანვე აცნობეთ, რომ ეს არ იყო უსაფრთხო. დიახ. არ იყო ეს საკარანტინე სივრცე მოწყობილი, აქედან გამომდინარე არ უნდა შესულიყო მაგ დინადარი. მოძრაობდა სხვადასხვა ნომრებში. რა თქმა უნდა. იახდა რამდენ პირთან ჰქონდა კონტაქტი? 10 პირთან, მაგრამ მე არ ვიცი ვინ არიან ეს პირები. ყველა სტანდარტს ვინაიდან ვაკმაყოფილებდით, მოხდა გადაწყვეტა იმის, რომ ეს მეხუთე საკარანტინო ზონა მოწყობილიყო ჩვენ სასტუმროში. სასტუმრო აღჭურვილია როგორც შიდა კამერებით, სათვალთვალო კამერებით, ასევე გარე კამერებით, ხანძარსაწინააღმდეგო საშუალებით, გასასვლელებით, აბსოლუტურად ყველა სტანდარტში ზის სასტუმრო. დაინფიცირებულიც აქ არავინ არ აქვს. უკვე დღეს არის მე-14 დღე, ხვალ მოხდება ამ ხალხის გაწერა. ავტობუს კარანტინის ზონიდან მივიღეთ ჩვენ და რაღაც დამოძრავები არის სხვადასხვა რაიონში. ახალგაზრდა მამაკაცი. ანუ კონტაქტებიც შეიძლება ბევრი იყოს, რადგან კარანტინიდან მიიღო. მე როგორც ვიცი, ეპიდემიოლოგებმა იციან და დადგენილი აქვს მისი ყველა კონტაქტები. გამკაცრებული შეზღუდვები ქვეყანაში 3 საათში საქართველოს დიდი ქალაქები იკეტება. დახურულ ზონებად ცხადდება თბილისი, ქუთაისი, ბათუმი და რუსთავი. ამ ქალაქებში გადაადგილება 10 დღით იკრძალება. მოსახლეობის ნაწილი ჩქარობს და უკვე ბრუნდება დედაქალაქში, ნაწილს კი რაიონში გასვლა ახალი შეზღუდვების ამოქმედებამდე სურს. უნდა დავემორჩი. ფაქტია, რომ ცნობილებას პანდემიასთან დაკავშირებით როგორც საჭიროა, ისე უნდა რაც შეიძლება ნაკლები ხალხმრავლობა რო იყოს. ბაზრობაზე უნდა წავიდეს, თუ კანდა გამოვალთ. ბაზრობაზე და სად ცხოვრობთ ანუ ორხევში ცხოვრობ. თბილისში. თვითონ 10 დღე მერე თბილისში შესვლა. ვიცი.
და ხომ არ გექნებათ პრობლემა? არა, რა პრობლემა უნდა იყოს, ეგ. ნუ ვიც თელავში. და თქვენ იცით ხო რომ ვერ შეძლებთ გამოსვლა თბილისში ჩამოსვლა საათის დღის განმავლობაში იქნება და როგორ ხომ დამატებითი შეზღუდვა ხომ არ შეგიძლიათ პრობლემას? არა მგონია. ის თემა რომელიც არსებობს, მე მგონი ყველა უნდა დაეთანხმოს ამ თემას. არანაირ პრობლემას, ხალხი იყოს მთავარია კარგად. საჭირო არის. რას უკავშირდება თქვენი აზრით მოახლოებულ და დღესასწაულებს აღდგომას? დღესასწაულებს არა, უბრალოდ უფრო გამკაცებული იმის გამო არის, რომ გავრცელება არ მოხდეს ეს ამ ყველაფრის. ქუთაისის იმ ქალაქებს შორისაა, რომელიც დღეს საღამოს 9 საათიდან ჩაიკეტება ქალაქის შესასვლელთან ავტომობილების განსაკუთრებული რაოდენობაა. რაიონულ ცენტრებში მცხოვრები მოსახლეობა ცდილობს ქუთაისში მოაგვარონ საქმეები და ისევ დაბრუნდნენ სახლებში. მოსახლეობის ნაწილი უარყოფითად აფასებს ახალ რეგულაციებს და აცხადებს, რომ ხელისუფლება მათი დღის წესრიგის შეცვალა. ნაწილი კი უსაფრთხოების ნორმების გამკაცრებით კმაყოფილია. ქუთაისში მამა ბომონდის სამამტყოში მიწევს, აფხაზიდან გადმოყვანილია და არ ვიცი, დღეს მივდივარ, რომ განცხადება დამიწერონ რამე და მომცენ უფლება დღეშიო და სამ დღეში ერთხელ ჩავიდი და ჩავაკითხო. რა სიტუაცია, რა მდგომარეობა აქვს მამაჩემს. პირადად თქვენ საცხოვრობთ? მე ზუგდიდში ვცხოვრობ. და ანუ ზუგდიდიდან გიხდებოდა? დიახ, ღია. ჩვენ უნდა მივხედოთ ჩვენთან, სისტემლე. მე ამ ხნის კაცი ვარ და ევიფარი, აგერ მიდღემჩი ეგი ვარ მქონია, მაგრამ მე ვესტადი დამასას რომ სოფლიო ჩავარდა ასეთ დღეში. ხო და ვისვე წინააღმდეგოთ. ორი თვე არ გავსულ ვარ გარეთ. ორი თვის პენსია მაგასაღები რო გჭირდება საჭმელი და იგითვარა. ისე არაფერი არ აგვაქვს. იგივე ვითარება ბათუმშიც, სადაც ასევე რამდენიმე საათში ჩაიკეტება შესასვლელები. ზღვისპირა ქალაქთან ავტომობილების განსაკუთრებული სიმრავლეა. მოსახლეობა ამბობს, რომ ახალ რეალობასთან შეგუება მოუწევთ. ადგილობრივების თქმით, შეზღუდვებმა გარკვეული პრობლემები შეუქმნა, თუმცა ვირუსის გავრცელების გამო ყველა ვალდებულია ახალ წესებს დაემორჩილოს. ახალ შენიდან განთიაჩი. ანუ პროდუქტი მეგვაქვს მასანა. იცით რომ 9 საათზე გადაიკეთეთ? კი, ვიცი. უკან ბრუნდებით კი. ბათუმში მივდივარ, დღეს გავედი ბათუმიდან და ეხლა ისევ ბრუნდები ბათუმში. წყაროთ მოძრაობას, რადგან რა თქმა უნდა. საგანგებო მდგომარეობის კიდევ უფრო გამკაცრების მიზეზი კორონავირუსის გავრცელების რაოდენობის მატება და შიდა გადადების აქტიურ ფაზაზე გადასვლა. ხელისუფლების გადაწყვეტილების მიზეზები მთავრობის ადმინისტრაციაში დღეს კიდევ ერთხელ განმარტეს. დადგინდა გამონაკლისთა სიაც, ვისაც აკრძალვები არ ეხება. საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში კიდევ უფრო მეტად მკაცრდება შეზღუდვები. კერძოდ კი 4 დიდ ქალაქში, ესენია თბილისი, რუსთავი, ქუთაისი და ბათუმი, დღეს 15 აპრილის საღამოს 9 საათიდან აიკრძალება შესვლა და გამოსვლა. რა თქმა უნდა, იმოქმედებს გამონაკლისები. ამ მუნიციპალიტეტში შესვლა შეეძლებათ იმ მოქალაქეებს, რომლებიც ამავე მუნიციპალიტეტებში არიან რეგისტრირებულნი, ხოლო 10 დღის განმავლობაში ისინი ამ მუნიციპალიტეტს ვერ დატოვებენ. ამ მუნიციპალიტეტების დატოვების საშუალება და უფლება ექნებათ მხოლოდ იმ პირებს და იმ მოქალაქეებს, რომლებიც არიან რეგისტრირებულნი სხვა მუნიციპალიტეტებში. ირაკლი ოქრუაშვილს ხელისუფლება მიტინგზე დგომისთვის არა მხოლოდ 5 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა, ტელეფონით სარგებლობაც აუკრძალა. მას შემდეგ, რაც ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადა და ახალი რეგულაციები დაწესდა, სასჯელ აღსრულების დაწესებულებებშიც პატიმრებს ტელეფონით სასაუბრო დრო გაუხანგრძლივდათ, თუმცა როგორც ჩანს, ეს არ ეხებათ პატიმრობაში მყოფ ხელისუფლების ოპონენტებს. ოქრუაშვილის ადვოკატი პროკურატურის გადაწყვეტილებას აბსურდს უწოდებს. ორ საქმეზე ქონდა კვეთი ღონისძიება შეფარდებული, ერთზე უკვე მსჯავრი დაედო და მსჯავრდებული სტატუსი აქვს და იმ ფორმალობით, რომ თითქოს მეორე საქმეზე ბრალდებულია, პროკურორმა შეუზღუდა სატელეფონო საუბრები, რაც აბსურდია, იმიტომ რომ დღეს ის მსჯავრდებულია და სხვანაირად რეგულირდება, ასე ვთქვათ, მისი იქ ყოფნის რეჟიმი. ეს არის სამსახად პრესი, ასე ვთქვათ, და ბოლომდე დაატანჯვა თუ არ ვიცი რა ქვია ამას ხელისუფლების ირაკლი ოქრუაშვილისა უშინ აუწია ამერიკამ და ევროკავშირმა ყური ჩვენს ხელისუფლებას პირობების დარღვევის გამო და იმის ნაცვლად რომ პასუხი გაესად რაღაცა ეს ყველაფერი რატომ მოხდა ჯოხი გადატეხეს კვლავ ოქრუაშვილზე და მას ყველაფერი აუგუძალეს ნუ ახლა იმედია სუნთქვას და ჭამას ვერ აუგუძალავენ.
საუკუნოვანი ჭადრების შემდეგ ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციაში გადასატანად საუკუნოვანი ცაცხვის ჯერი დადგა. ამ წუთებში ხის ამორგვითი სამუშაოები სოფელ შუა ხორგაში მიმდინარეობს. მუშები სოფლის ცენტრში მონაცვლეობით ღამეც მუშაობენ. მარადმწვანე ცაცხვი მე-7 ხე იქნება, რომელსაც ზღვით შეკვეთილში გადაიტანენ. მანამდე კი ჭადრების წასაღებად სოფელ ქარიატადან სანაპირომდე ბეტონის ფილებით ახალი გზა იგება. კომპანია ურეკი რეზიდენტი, რომელიც სამუშაოებს ასრულებს, საგანგებო მდგომარეობის პირობებში მუშაობის ნებართვა არ აქვს. ეს ხემის მიაქვს. აღლით. თქვენ ხის გადატანის სამუშაოებს ხელმძღვანელობთ? არა. ვაშლებ მოსასწრებს, უგეთებ ხალხს. ამ ხის წაღების სანაცვლოდ არის მოსაცხელი? სოფლის კეთილი მოწყობისთვის არის. რამდენი ხანია რომ დაიწყეთ ეს სამუშაოები? დაახლოებით 1-3 დღე. როდესაც იქნება გადასატანად? ვერ გეტყვი, არ ვიცი. იმის საშუალება არის ახლა ხელო წაიღოს და ხალხს რომ არ დაეხმაროს. ხალხს უნდა დაეხმაროს. უჭერს ხალხს. წამოლის ფული არაა და არაფერი. საქართველო არ არის იმ ქვეყნების ჩამონათვალში, რომელიც კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლის ეფექტურ მეთოდებს იყენებს. სტატია, რომელსაც გავლენიანი გამოცემა Forbes-ი აქვეყნებს და სადაც საუბარია ჯანდაცვის სფეროს ექსპერტების დასკვნებზე, საქართველო ნახსენებიც კი არ არის. სტატიაში ვკითხულობთ, რომ კორონავირუსის ირგვლივ განვითარებული და მის წინააღმდეგ გამართული მასშტაბური ბრძოლის მეთოდები 200 ქვეყნის მონაცემითაა შეფასებული. სამედიცინო ექსპერტთა ჯგუფის მონაცემებით ეპიდემიას ყველაზე ეფექტურად ისრაელი, გერმანია და სამხრეთ კორეა ებრძვიან. ხუთეულში შედის ასევე ავსტრალიაც და ჩინეთიც. კორონავირუსის ყველა ახალი შემთხვევა საქართველოში შიდა გადადებას უკავშირდება. ინფიცირებულთა რაოდენობა გასულ ღამეს 10-ით გაიზარდა. სულ COVID-19 306 დადასტურებული შემთხვევაა. ინფექციურ საავადმყოფოში 39 ინფიცირებულია, მათგან 2-ის მდგომარეობა მძიმეა. ასევე საყურადღებოა სასულიერო პირისა და მისი ოჯახის წევრების მდგომარეობაც, რომლებსაც ბოჭორიშვილის კლინიკაში მკურნალობენ. ჩვენთან გუშინვე მოგახსენოთ, 2 ახალი პაციენტია მოთავსებული. დანარჩენი სხვა კლინიკებში არის განთავსებული. 2 მძიმე პაციენტი გვაქვს, პრობლემური, რომელიც დაახლოებით კრიტიკულ სიტუაციას რო უახლოვდება. სტაბილურია მათი მდგომარეობა, მძიმე პნევმონიებიც საკმაოდ რაოდენობით არის. გაიზრდება ათასობით ინფიცირებული და ამასთან დაკავშირებით რა პროგნოზები გაქვთ? წინასწარ ნუ ვიტყვით ამას, 1000-ები იქნება თუ არა. ასეულებიც ნუ იქნება. ჩვენ რაღაც დარწმუნებული ვართ, რომ არსებული სიტუაციიდან და გამკაცრებული ღონისძიებების ზუსტი შეშრულების შემთხვევაში ჩვენი სურვილია და ვიმედოვნებთ, რომ 1000-ებზე მეტი ნუ იქნება. თუ 1000-ებზე მეტი არ იქნება, ის რესურსები რაც გვაქვს, ჩვენ ალბათ საკმარისი იქნება. COVID-19 დადასტურებული აქვს 21-ს, 1 პაციენტია დამატებული, გუშინ გამოვლინდა ჩვენს კლინიკაში 1 პაციენტი COVID-19-ის დიაგნოზით. არა, მამაოს კლასტერი არ არის. წყარო არის შიდა გადადება, ქვეყნის შიდა გადადება. 9 პაციენტია საყურადღებო, რომელშიც მოიაზრება ორმხრივი პნევმონია და შესაბამისი მაჩვენებლები. დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელი. ერთმანეთს უნდა დავცილდეთ, იმიტომ რომ გადავრჩეთ. პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის ხელმძღვანელი მოსახლეობას ვირუსის მასშტაბური გავრცელების შესახებ აფრთხილებს და კიდევ ერთხელ გთხოვს დავრჩეთ სახლში და დავიცვათ დისტანცია. ლევან რატიანის თქმით, ექიმები აკეთებენ ყველაფერს, თუმცა თუ თითოეულმა მოქალაქემ არ დაიცვა წესები, ქვეყანაში შესაძლოა მდგომარეობა კიდევ უფრო გართულდეს. ამ ეტაპზე კლინიკაში არის 91 პაციენტი, აქედან 75 გვაქვს COVID ინფიცირებულების შემთხვევა. გუშინ შემოგვივიდა დაახლოებით 11 პაციენტი COVID ინფიცირებული, აქედან რამოდენიმე მათგანი არის ექიმი სამწუხაროდ, ანუ არც ექიმები არ ვარ დაცული, ხო? ამ დაავადებისგან ყავს 3 მოზარდი. მისი მდგომარეობა ამ ეტაპზე სტაბილურია და იმედია, რომ რამოდენიმე დღეში დადგება მომენტი, რომ ეს ბავშვები გაეწერებიან სახლში. 11 პაციენტი ყავს COVID ინფიცირებული.
და ჩვენ დასაბედნიეროდ ამ 11 პაციენტის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. 11-ვე იმყოფება ინტენსიური თერაპიის პალატაში. არც ერთს არ ჭირდება მართვითი სუნთქვა. ის ორი პაციენტი, რომლებიც რეანიმაციაში ყავდა თავიდანვე, თანდათან გაუმჯობესდა ერთი პაციენტის მდგომარეობა და ის მართვის სუნთქვაზე აღარ არის და ჩვეულებრივად სპონტანურ სუნთქვაზე ყავს და დღითი დღე ასე ვთქვათ წინ მივდივართ. რაც შეეხება მეორე პაციენტს, მის მდგომარეობა კვლავ მძიმედ რჩება. მთავარი პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდება.